რაც შეეხება საწვავს და მედიკამენტებს, ამაზე ადრეც ყოფილა საუბარი. მე რამდენად ვიცი, თავის დროზე კონკურენციის სააგენტოც იკვლევდა აღნიშნულ თემას. რაც შეეხება სურსათის ფასებს, ეს ახალი თემაა, შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც მთავრობამ წამოსწია. ფაქტი არის ერთი რამ, რომ მარკეტების ბაზარზე, სურსათის ბაზარზე, საცალო გაყიდვების ბაზარზე, ჩვენ როცა ვხედავთ ერთმანეთისგან განსხვავებულ რამდენიმე ბრენდის მარკეტს, რეალურად არის 5-6 სხვადასხვა ბრენდის მარკეტი, რომელთაც ერთი საერთო მესაკუთრე ჰყავთ. ასეთ შემთხვევაში ლოგიკურად შეიძლება იბადებოდეს ეჭვი, რომ ხომ არა აქვს ადგილი, მაგალითად რაღაცა კონკურენციის შემზღუდველ შეთანხმებებს ხო არა აქვს არაკეთის სინდისე კონკურენციას ადგილი, მაგრამ ამისათვის ქვეყანაში არსებობს კონკურენციისა და მომხმარებლების დაცვის სააგენტო, ასე ქვია ის ორგანოს, რომელსაც ჩვენ მოკლედ კონკურენციის სააგენტოს უწოდებთ და სწორედ კონკურენციის სააგენტოს კომპეტენცია არის მსგავსი საკითხების შესწავლა. კერძოდ ის, რომ ვინმე ხო არ არღვევს კონკურენციას, ხო არ არის რაღაცა ოლიგოპოლიური შეთანხმებები, ხო არ არის ზედმეტი კონცენტრაცია ცალკეული სუბიექტებისა ბაზარზე და ხო არ იყენებს ვინმე ცუდად არაკეთის სინდისერად დომინანტურ მდგომარეობას. მოკლედ ბაზრის მონიტორინგი უნდა მოახდინოს კონკურენციის სააგენტომ. და თუ მსგავს ფაქტებს ექნება ადგილი, ბუნებრივია კანონის და კანონით განსაზღვრული მისთვის განსაზღვრული მანდატის შესაბამისად, სწორედ კონკურენციის სააგენტომ უნდა იმოქმედოს ასეთ შემთხვევაში. ლოგიკურია ის საკითხი, რომელიც დაისვა, მაგრამ აქ უნდა იყოს თავარი როლი მოსული კონკურენციის სააგენტოზე. მე მესმის, რომ მთავრობა შეუძლია ნებისმიერ საკითხზე შექმნა სამუშაო ჯგუფი და ნებისმიერ საკითხზე იმსჯელოს, კი ბატონო, ეს მისი მოვალეობაც არის და უფლება ცხადია, მაგრამ ამ პროცესში ისეთი ორგანოების ჩართულობაზე, როგორიც არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურია, ან თუნდაც ფინანსური პოლიცია, ჩემთვის ცოტა უცნაურია ამ ეტაპზე. თუ კონკურენციის სააგენტოს შესწავლის შედეგად რაიმე ისეთი კანონდარღვევა გამოვლინდებოდა, რომელშიც შემდეგ სხვა ორგანოების ჩართულობა იქნებოდა საჭირო, ეს გასაგები იქნებოდა, მაგრამ პირველივე საწყის ეტაპზე იმ ორგანოების ჩართვა, რომელთაც კომპეტენციის მიღმა და იმ ორგანოს გვერდზე დატოვება, რომელთაც ეს უშუალოდ ევალება, ჩემთვის ცოტა უცნაური რამეა. თუ ჩვენ ამით ვაღიარებთ, რომ კონკურენციის სააგენტო ნაკლებად ეფექტიანი ან არაეფექტიანი ამ კუთხით, მაშინ უნდა ვიზრუნოთ მისი ეფექტიანობის გაუმჯობესებაზე. ხოლო თუ ეს შეუძლებელია, მაშინ ისმის კითხვა კონკურენციის სააგენტო ისთვის გვჭირდება, თორემ ბუნებრივია კონკურენციის სააგენტოს ფუნქციები ლეგიტიმურია, კანონით განსაზღვრულია და მან ამ მიმართულებზე უნდა იმუშაოს, მათ შორის იმაზე, რაც ეხლა აღვნიშნეთ, რომ ხომ არა აქვს ადგილი კონკურენციის შეზღუდვას, არაკეთის სინდისერ კონკურენციას, ოლიგოპოლიურ შეთანხმებებს მიმწოდებლებს შორის და ამით ხო არ ვთქვათ, ისინი აზარალებენ თავისუფალ კონკურენციას ბაზარზე. შეთანხმებით ეს არის მნიშვნელოვანი, ვთქვათ, ძალიან ფრთხილი სოციალური თემა, მნიშვნელოვანი თემა, რომელიც საზოგადოების დიდ ნაწილს აწუხებს და მე როგორც ერთმა მოქალაქემ ასევე შემიძლია საკუთარი გამოცდილებიდან გითხრათ, რომ ბევრ სხვა ქვეყანაში მინახავს სურსათზე შედარებით უფრო დაბალი ფასები, ვიდრე საქართველოში არის. მათ შორის ევროპულ ქვეყნებს გულისხმობ, ბუნებრივია, მაგრამ და აქედან გამომდინარე ლეგიტიმურია ის კითხვა, რაც დაისვა, ლეგიტიმურია ის, რომ ეს საკითხი მოკვლეული იქნას, უბრალოდ ჩემთვის უცნაურია, როგორც ეკონომისტისთვის, მაშინ როცა გვყავს სპეციალური ორგანო ამისათვის, დარგობრივი უწყება კონკურენციის სააგენტოს სახით, ამ თემას იკვლევს არა ეს უწყება, არამედ სხვა უწყებები, არაპროფილური უწყებები, თორემ ბუნებრივია კითხვა ლეგიტიმურია იმას დაკავშირებით, ხომ არა აქვს ადგილი, მაგალითად არაკეთის სინდისე კონკურენციას, ხო არა აქვს შეთანხმებას, ოლიგოპოლიურ შეთანხმებებს ადგილი და ასე შემდეგ. ეს აბსოლუტურად ლეგიტიმური კითხვა არის, მაგრამ უცნაური ჩემთვის არის ის, რომ ამ საკითხს სწავლოთ არაპროფილური, არადარგობრივი უწყება, მაშინ როცა ასეთი უწყება ქვეყანაში რეალურად გვყავს. ნახეთ, აი სწორედ საზღვრიდან იქნება თუ წარმოებლიდან მაღაზიის დახლამდე, სწორედ ის ფასნამატები აქვს, რასაც თქვენ გქონდათ ეხლა აქ საუბარი დისტრიბუტორის, შემდეგ საცალო მოვაჭრის, ანუ მარკეტის მონაწილეობა, გადასახადების მონაწილეობა, მაგრამ ეხლა ზედაპირულად ვისაუბროთ ამაზე, თუ რომელს რა ხვედრით წელია ჩვენი მხრიდან არ იქნება კომპეტენტური საუბარი, ამას სჭირდება სწორედ შესწავლა და ამის შესწავლისათვის არსებობს სწორედ ქვეყანაში კონკურენციის სააგენტო. სწორედ მან უნდა შეისწავლოს ეს საკითხი, მოიკვლიოს ეს საკითხი, რა ფაქტორები მონაწილეობენ, რა დოზით თითოეულ პროდუქტის ფასის განსაზღვრაში და თუ იქ აღმოაჩენს რაიმე კანონდარღვევას, მათ შორის კარტერულ თუ ოლიგოპოლიურ შეთანხმებებს, არაკეთის სინდისერ კონკურენციას, რაღაცა ბაზარზე დომინანტური მდგომარეობის ბოროტად გამოყენების ფაქტს თუ ასე შემდეგ, არ ვიცი რა სხვა შეიძლება, ბევრი სხვა შეიძლება კიდევ არსებობდეს, ეს ყველაფერი უნდა მოიკვლიოს ქვეყანაში კონკურენციის სააგენტომ. ყველა ქვეყანაში ასე ხდება, ეს არსებობს სპეციალური უწყება, რომელიც ამას აკეთებს. ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში ასე
ასეთი უწყება არის სწორედ კონკურენციის სააგენტო. და სწორედ ეს უწყება უნდა ახდენს ამ ყველაფრის მოკვლევას და დადგენას და თუ ადგილი ექნება რაიმე კანონსაწინააღმდეგო ქმედებას რომელიმე ბაზრის მონაწილის მხრიდან, კანონით ამისთვისაც განსაზღვრულია შესაბამისი სანქციები, შესაბამისი ბერკეტები კონკურენციის სააგენტოს ხელში და სწორედ ეს ბერკეტები უნდა იქნეს გამოყენებული. ჩემთვის უბრალოდ უცნაურია არაპროფილური უწყებების, მაგალითად როგორც არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მონაწილეობა ამ პროცესში და თავად აქტორად გამოსვლა. საუკეთესო მოდელი არის ის, რომ კონკურენციის სააგენტოს ჰქონდეს ეფექტიანი მექანიზმები თავისი მანდატის განსახორციელებლად და ის აქტიურად ახორციელებდეს ამ მანდატს. ეს არის საუკეთესო მოდელი, რომელიც აპრობირებულია არაერთ განვითარებულ ჩამოყალიბებულ ქვეყანაში და მე ვფიქრობ, რომ ჩვენც ამ მოდელს უნდა მივსდიოთ. კონკურენციის სააგენტოს ჩამოყალიბების მიზანიც თავდაპირველ ეტაპზე სწორედ ეს იყო და მე ვფიქრობ, თუ კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამ, თუ რაიმე მექანიზმები არ ყოფნის კონკურენციის სააგენტოს, არა აქვს ეფექტური მექანიზმები, ქვეყანა უნდა იზრუნოს ამ მექანიზმების ეფექტურობის გაზრდაზე და არა სააგენტოს სხვა უწყებით ჩანაცვლებაზე.